მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ თირკმლის კისტა, ზოგადად ამის შესახებ ვისაუბრებთ, თუ რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, კურალობის რა მეთოდები არსებობს, როდის უნდა მივმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ევექსი კლინიკების ოჯახის ექიმი თამთაბლიაძე. მოგესალმებით ქალბატონო თამთა და მადლობას მოგესალმებით გადაცემაში ჩემს. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. და დავიწყოთ ახსნა, თუ რას ნიშნავს ზოგადად თირკმლის კისტა, რა არის და რამდენად გავრცელებული არის ეს პრობლემა ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში და არა მარტო ზოგადად. კი ბატონო, მოგახსენებ, თირკმლის კისტა ეს არის თირკმელში წარმონაქმნი, ასე ვთქვათ, რომლის შიგთავსით შეიძლება იყოს განსხვავებული. ძირითადად არის ხოლმე შიგთავსი სითხური, ასე ვთქვათ, და შეიძლება იყოს ერთი მთლიანი პატარა ისეთი ცისტის სახით, ან შეიძლება იყოს ცისტები და შიგნით დანაყოფები, პატარა სეპტები, ანუ კედლები კონდეს კიდევ და მრავლობითი ცისტის სახით იყოს წარმოდგენილი ეს ერთი მთლიანი ცისტა შიგნიდან. არის ხოლმე რომ შემთხვევები, როცა შიგნით ჩნდება ასევე კალციფიკატები, ჩნდება ქსოვილოვანი წარმონაქმნები. არის მე იკეთებს ასევე ხორკლებს, ასე ვთქვათ, ანუ კვანძოვანი ხდება ეს ცისტა. შეიძლება თავიდანვე ასეთი გაჩნდა, შეიძლება შემდგომ წამოვიდეს ეს ასე ვთქვათ შენებების ცვლილება. ეს უკვე დამოკიდებულია მე კვლევების მიხედვით, რას როგორ ჩადგეს ექიმი საჭირო და რა როგორ უნდა გაკეთდეს, ასე ვთქვათ. ტიპიურად არის ძირითადად ესეთი დაზიანება თირკმლის. ესე იგი, პრობლემა ზოგადად რამდენად არის გავრცელებული, თუ არის ხშირი? გავრცელებულია, საკმაოდ გავრცელებული არის, კი ბატონო, უბრალოდ ძირითადად აღმოვაჩენთ ხოლმე შემთხვევით. იმიტომ რომ კლინიკურად ესეთი სიმპტომატიკა, ესეთი გამოხატული სიმპტომატიკა არ ახასიათებს, თუ რაღაც გარკვეულ ზომას არ მიაღწია, ანუ ძალიან თუ არ გაიზარდა, ასე ვთქვათ რა. და თუ მე ექსეწოლით არ შექმნა პრობლემა თირკმლის კუთხით და შემდგომ ანალიზებში არ აღმოვაჩინეთ ეს ყველაფერი. დასაგებია. და ზოგადად გამომწვევ მიზეზად რა ითვლება თირკმლის კისტის, ასე თქვა, თუ არის დადგენილი? აშე კონკრეტულად. და თათა ყოველთვის შეიძლება იყოს მამაზეც რომ ვისაუბროთ. ბატონო, კი ბატონო, ძირითადად თირკმლის კისტები ეს არის თანდაყოლილი დაზიანებები, კეთილთვისებიანი, რაც ძალიან სასიამოვნოა, ასე ვთქვათ. მაგრამ არის ასევე შეძენილი თირკმლის კისტებიც. კონკრეტული მიზეზი შეძენილი თირკმლის კისტების ესეთი კონკრეტულად არ არის, თუმცა სხვადასხვა თანხლებ დაავადებებს უკავშირდება ხოლმე, ასე ვთქვათ რა. არის ხოლმე ჰიპერტენზიას უკავშირდება, ანუ არტერიული წნევის მატებას, ასე ვთქვათ. ასევე შეიძლება უკავშირდებოდეს, მაგალითად დიაბეტთანაც შეიძლება იყოს კავშირში და ასე შემდეგ, ანუ ბევრ დაავადებას შეიძლება ახლდეს თან. თუმცა უშუალოდ გამომწვევ მიზეზად ესე შეძენილ კისტებში ნაკლებად არის, ასე ვთქვათ, იდენტიფიცირებული, თუ რა შეიძლება რომ იწოვდეს. კი ბატონო. სიმპტომები თქვენ კითხვით რაღაც უფრო თანდაყოლილი, მაგრამ აი სიმპტომი რაღაცა ხომ არსებობს, რამაც შეიძლება თქვა შეგვაწუხოს და აი როგორ ვლინდება, რა სიმპტომატიკა ახასიათებს? კი, მოგესალმებით. ანუ თვითონ თირკმლის კისტას, როგორც გითხრათ, აი მარტივი კისტა რაც არის, სიმპტომატიკა ნაკლებად ახასიათებს, უფრო მოდიან ხოლმე მაგალითად წელის ტკივილის გამო და შემდგომ ვაკეთებთ ეხოსკოპიას საშარდეგზების, ანუ თირკმლები მასში შედის, რა თქმა უნდა, და აღმოვაჩენთ ხოლმე შემთხვევით, მაგრამ ეს კისტა დაახლოებით რომ გითხრათ, სადღაც 20 სანტიმეტრამდე კისტა, ანუ მანამდე ზომა, როგორც წესი ტკივილის მიზეზი არ არის ხოლმე. მე რა, ანუ წარმოიდგინეთ, ან საკმაოდ დიდი უნდა იყოს, რომ ტკივილის სიმპტომი მოხდეს რა. ზირთად სხვა არის ხოლმე ამ ტკივილის მიზეზი, უბრალოდ შემთხვევით პოულობთ აი ამ კისტებს თირკმალში. მე იმის მიხედვით, თუ როგორი შენება აქვს, ან ანამნეზი როგორი აქვს პაციენტს, არის შემთხვევები, როცა
მაგალითად პაციენტს ერთი თირკმლის პრობლემა უკვე ჰქონდა ანამნეში და კონტროლზე რომ მოვიდა, გადავამოწმეთ და აღმოჩნდა რომ მეორე თირკმელშიც იყო. ამას უკვე რა თქმა უნდა ვეკიდებით უფრო მეტად სერიოზულად და შესაბამისად ვაკეთებთ დამატებით კვლევებს რომ გავარკვიოთ რა შენების არის, აქაც უნდა ჩავერიოთ, არ ჩავერიოთ და ასე შემდეგ. არის აი ამ ტკივილის სიმპტომის გარდა, რისთვისაც შეიძლება მოგვართან ხოლმე, არის ჩვეულებრივი დიზურიული მოვლენები, ანუ მაგალითად ხშირი შარდო და ასე შემდეგ. თვითონ მიზეზი ამისაც ხო, როგორც წესი თირკმლის კისტა არ არის ხოლმე. უბრალოდ იმაზე ვამბობ, შემთხვევით, ძირითადად შემთხვევით კონტროლის დროს ხდება ხოლმე ამ კისტების აღმოჩენა. თუ რა თქმა უნდა გარკვეული ზომაზე მეტის არ არის. კი ბატონო, გასაგებია. ქვენ კი აღნიშნეთ, რომ შემთხვევით შეიძლება რაღაცაზე მოგმართოთ და მე არ მოვაჩინოთ, მაგრამ აი დიაგნოსტიკა ზოგადად თქვა, რომ თქვა მოსახლეობა მიცოდეს, როგორ შეიძლება, როგორ ხდება, მარტო ეს ეხოსკოპია თუ არის მე ანალიზები, კიდე თქვა აი რა ტიპის დიაგნოსტიკა მიმდინარეობს? თუ არის რა თქმა უნდა, არის რა თქმა უნდა, ანუ არის ხოლმე ზოგჯერ, რომ მაგალითად არტერიული ჰიპერტენზიის ჩივილით, ანუ წნევის ჩივილით მოდის პაციენტი, იქ კეთდება რუტინული კვლევები, მათ შორის არის ერთ-ერთი კრეატინინის განსაზღვრა და არის ასევე ზოგადად თირკმლის ფუნქციების განსაზღვრა, შარჯევა, შარდოვანი და ასე შემდეგ. და აი ამათი ცვლილების შემთხვევაშიც ჩვენ მერე ვაკეთებთ აუცილებლად თირკმლის ეხოსკოპიას და აი ამ შემთხვევაშიც ვნახულობთ ხოლმე, რომ იქ შეიძლება იყოს წარმოდგენილი კისტა სხვადასხვა შენების, რა თქმა უნდა. ანუ ანალიზებმაც შეიძლება მიგვიყვანოს იქამდე, რომ ვეძებოთ თირკმლის დაზიანება და ეს შეიძლება მერე აღმოჩნდეს თირკმლის კისტა. ხო, ასევე თვითონ იმაში რა ქვია, თირკმლის ანუ ტკივილის სინდრომით წეგანაც ახსენე, გარკვეული ზომის შემდეგ შეიძლება აი ამ ტკივილის სინდრომითაც გამოვლინდეს და ამის გამო გამოვიკვლიოთ, ასე ვთქვათ რა. გარდა ეხოსკოპიისა, ანუ პირველადი კვლევა ძირითადად არის ხოლმე პირველას, რასაც ვაკეთებთ ეხოსკოპია, გამომდინარე მისი, ასე ვთქვათ, დასხივება არ აქვს ეხოსკოპიას ისეთი, რომ ასე ვთქვათ, ხშირად ვერ გავაკეთოთ. ასევე უფრო ბიუჯეტურია პაციენტისთვის ეს კვლევა. შესაბამისად პირველი, რასაც ვაკეთებთ ხოლმე, ძირითადად არის ეს ეხოსკოპია, სადაც ვიპოვით ხოლმე ამ კისტას. მერე უკვე იმის მიხედვით, თუ რა შენებას ხედავთ ეხოსკოპიურად და რა გვაქვს ანალიზებში, ამის მიხედვით ვიწყებთ, შეიძლება დაგვჭირდეს კომპიუტერული ტომოგრაფია და ასევე შეიძლება გახდეს საჭირო მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფია. კომპიუტერული ტომოგრაფია რაც შეეხება უფრო ინფორმატიული არის ხოლმე, თუ კისტაში ვხედავთ კალციფიკაციას, ხო, ანუ კალციფიკატების აღმოჩენის კუთხით, იმიტომ რომ MRI კალციფიკატებს როგორც წესი არ ხედავს. და ასევე თუმცა MRI არის ბევრად უფრო წვრილი დაზიანებების, ნაზი დაზიანებების, ასე ვთქვათ, წამკითხველი კვლევა. შესაბამისად MRI-საც რა თქმა უნდა ვიყენებთ ხოლმე თირკმლის კისტების დიაგნოსტიკის დროს. და არის ასევე MRI კონტრასტით, ანუ გარკვეული ნივთიერება არის, რომელიც შეყავთ და კონტრასტირებით კიდე უფრო კარგად ჩანს და კიდე უფრო წვრილი დაზიანება შეიძლება ვიპოვოთ. გასაგებია და ყველაზე მთავარი ალბათ რაც ყველა პაციენტს აინტერესებს, აღმოვაჩინეთ რომ გვაქვს თირკმლის კისტა, უკვე როგორ მიდის ასე ვთქვათ მკურნალობა, რა მეთოდები არსებობს მკურნალობის? როგორც გითხარით, ანუ რაც ძალიან კარგია, ეს არის რომ ძირითადად არის კეთილჩვისებიანი ხოლმე ეს კისტები. ვამოწმებთ პერიოდულად. როცა ხო კატეგორიულად ზოგადად არსებობს ესეთი ბოსნიური, ასე ვთქვათ, კლასიფიკაცია კისტების, სადაც ხუთი კლასი არის აი ამ თირკმლის კისტების. აქედან პირველი ორი კლასი, როგორც წესი, არ საჭიროებს ხოლმე დამატებით ჩარევას, დამატებით კვლევას და ასე შემდეგ და ამ შემთხვევაში უბრალოდ წელიწადში ერთხელ ურჩევთ პაციენტს, რომ მოხდეს გადამოწმება, ხო არ იზრდება ზომაში. აი თუ ზომაში ზრდა მივიღეთ, მაგ შემთხვევაში უკვე ვიკვლევთ დამატებით, მაგალითად კომპიუტერული ტომოგრაფია, ფიტემერტე კვლევით და ასე შემდეგ. მე უკვე არის მეორე F-ი ესეთი კატეგორია თირკმლის კისტების, მესამე და მეოთხე. აი აქ უკვე ვახდენთ დამატებით კვლევას, იგივე კომპიუტერული ტომოგრაფიას და თუ კომპიუტერული ტომოგრაფია არ გვაძლევს იმ შედეგს, რაც გვჭირდება, უკვე მაგნიტურ-რეზონანსულ ტომოგრაფიასაც.
თუმცა შედარებით იშვიათად არის, როგორც გითხარით, ეს საჭირო. მკურნალობას რაც შეეხება, თუ გახდა სიტყვაზე მკურნალობა საჭირო, მკურნალობის მეთოდებიდან არის აბლაცია, არის პუნქცია და ამოტუმვა, ასე ვთქვათ, და არის უშუალოდ ნაწილობრივი ნეფრექტომია, ანუ თირკმლის ნაწილობრივი, ან ზოგჯერ ხდება ხოლმე სრული ნეფრექტომიაც ცალმხრივად, რა თქმა უნდა. Ამ შემთხვევაში თუ სიტყვაზე პაციენტის ზოგადი მდგომარეობა, აი ამ თირკმლის კისტის მდებარეობა და ასე შემდეგ გვაძლევს უფლებას, რომ ქირურგიულად ჩავერიოთ, როგორც წესი პრიორიტეტს ანიჭებენ ქირურგიულ ჩარევას. Მაგრამ თუ ამ საშუალებას არ გვაძლევს ზოგადი მონაცემები, მაგ შემთხვევაში უკვე ვირჩევთ ან აბლაციას, ან პუნქციას, რომ მოხდეს გამოტუმვა. გასაგებია. Ანუ თქვენ ხართ რამდენიმე ის ჩამოთვალეთ ნორმა პირველ მეორე და შეიძლება რომ ადამიანმა თქვათ თუნდაც პირველი კატეგორიით სიცოცხლის ბოლომდე თქვათ იცხოვროს ამ კისტასთან ერთად თუ აუცილებელია რომ გააკეთდეს თქვათ ქირურგიული ჩარევა ან თუნდაც სხვა ტიპის მკურნალობა რა თქმა უნდა შესაძლებელია მაგიტომ ვახსენე რომ ესენი არიან კეთილთვისებიანი უწყინარი ასე თქვათ წარმონაქმნები ძირითადად რომლებსაც ერთადაც პაციენტმა შეიძლება 100 და მეტი წელი იცოცხლოს ისე რომ ის არ გაიზარდოს არ განიცადოს მალიგნიზაცია ანუ გააღთვისებიანება მისი არ მოხდეს და შესაბამისად არც ხელი არ შეუშალოს მის ჩვეულებრივ ცხოვრებას შეგვიძლია ასე ვთქვათ, ცალკე გამოვყოთ რისკ ჯგუფები, ვინ შეიძლება შედიოდეს, რომ მაგალითად თავიდან ავიცილოთ, თირკმლის კისტა ვინ შედიან ამ რისკ ჯგუფებში, თუ ყავს ასეთი კატეგორია, რომ გამოვყოთ. ესეთი კონკრეტული რისკ ჯგუფები ნაკლებად არის ნახსენები ლიტერატურაში ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ძირითადად ეს შემიძლია ვთქვა, რომ ციისტების რაოდენობა თუნდაც იგივე მარტივი ციისტების ხომ, ანუ მაგალითად თანდაყოლილი ციისტები რაც არის ხო, ასაკთან ერთად იმატებს, ანუ შეიძლება ისინი გამრავლდეს. ან უწყინარია, არაფერს არ გუშავს, მაგრამ შეიძლება გამოდეს და უფრო მეტად ასაკომნებში არის ხოლმე საყურადღებო, ასაკომ პაციენტებში. კიდევ მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ თვალყური უნდა ვადევნოთ ნებისმიერ ასაკში აღმოჩენილ კისტას, მაგრამ უფრო მეტად ასაკომნებში, იმიტომ რომ უფრო ბევრიც არის და დიდებიც არის. ეხ, გასაგებია. ქაბადონ თამთა, ხშირად გვეზარება, ასე ვთქვათ, ექიმთან ისვლა, ან ყურადღებას იმდენად არ ვაქცევთ და რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს? დაგვიანებულმა მიმართვამ, ან თუნდაც რო გავიგებ და მე რო ყურადღება არ მივაქციო, გართულებები რა ქონია თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც გახსენდებათ. გართულება ერთადერთი რაც შეიძლება იყოს, ეს არის რეალურად ერთი რომ მალიგნიზაცია, ანუ გააღთვისებიანება განიცადოს ამ კისტამ და მეორე არის ის რომ იმოქმედოს არტერიულ ჰიპერტენზია, ანუ წნევაზე ძირითადად რითიც გამოვლინდება ხოლმე არის ეს ძირითადად. თუმცა სიმართლეობით ხართ ესე რომ ძალიან შორწასული შემთხვევა ესე უცებ და ესე აღმოგვეჩინოს, ესეთი მეპირადად არ მქონია ყოველ შემთხვევაში. იმიტომ რომ ეხლა თუნდაც იგივე ჯანდაცვის კუთხით თირკმლების ეხოსკოპია როგორც წესი ფინანსდება, ასე ვთქვათ, ასაკო, ანუ საპენსიო ასაკში და შესაბამისად თითქმის ყველა პაციენტს აქვს ამაზე ხელმისაწვდომი ამ მათთვის და შესაბამისად ყველა იკეთებს, ასე რომ ამაზე იგივე კონტროლზეც ყველა მოდის, უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში მოდის და როგორც წესი პრობლემა ამ კუთხით არ იქნება ხოლმე. გასაგებია, ძალიან კარგი სასიამოვნო ინფორმაცია და ბოლოს მინდა კითხოთ კიდევ ერთხელ ასე თქვა შევაჯამოთ თეთრისფერო და საინტერესო ნამდვილად პასუხები გქონდათ თქვენგან. რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემთ მათ ვისაც აქვთ თუნდაც ახლა თირკმლის კისტა ან თუნდაც თქვა მოიშორეს უკვე და ეს პრობლემა აი როგორ უნდა მოიქცნენ და ამით რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ეთერიც. იქნება რომ როცა ექიმი დაიბარებს იგივე 6 თვეში იქნება ეს 1 წელიწადში იქნება თუ ასე შემდეგ და თქვათ ურჩევს რომ გაიკონტროლოს ეს ეხოსკოპია იქნება კომპიუტერული ტომოგრაფია თუ ასე შემდეგ შევასრულოთ მოკლედ ექიმის მითითება რომ იგივე არ მოხდეს რაღაც ის ან დაგვიანება მერე გვიან აღმოჩენა და ასე შემდეგ ეს იქნება ძირითადი თხოვნა ჩემი ასე ვთქვათ ესეთი. ძალიან კარგი, მადლობა საინტერესო პასუხებისთვის, რჩევისთვის. საკმაოდ აქტუალური თემა არის ზოგადად ჩვენთან და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, როგორც ვიცით.
მადლობა კიდევ ერთხელ ჩემისთვის. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ თირკმლის კისტის შესახებ, თუ რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობა და სხვა კითხვები. ჩვენს ეთერში პასუხობდა ევექსი კლინიკების ოჯახის ექიმი თამთა ბლიაძე. დაგემშვიდობებით, ბატონო თამთა, ნახვამდის. ჩვენ კი მომდევნო კვირას დაგიბრუნდებით ახალი თემით, დროებით.